მიწისქვეშა ბიძგები იგზნეს სამეგრელოში შეშინებული მოსახლეობა საცხოვრებელ სახლებში გვიან ღამით დაბრუნდა. მძლავრი მიწისქვეშა ბიძგების მიუხედავად რეგიონში სტიქიას მსხვერპლიდან გრევა არ მოყოლია. ზუგდიდის საგანგებო სიტუაციები სამსახურში განმარტავენ, რომ მათთვის დახმარების მოთხოვნით არავის მიუმართავს. მოხდა რაღაცა ისეთი, იქით აქით მივაჯახუნე, აქით თავი მივაჯახუნე, იქით კედელს მივარტყი თავი და მერე ჩემი შვილი შილმა დამიძახა ეს ბებია მიწისძვარი და უცებ ჩამოვედით, არ ვიცით. დაირწა ჩვეულებრივ თითქოს აი საქანელაზე ვიჯექისე, ხედავდი რომ იატაკი ირწო და ჭერსახედი ირწო, მიხვდე ხარ რაშიც იყო საქმე და გავარდით გარეთ, კი ძალიან ძლიერი. მე ცხოვრებაში პირველად ვიგზენია ესეთი.